მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე: პრიორიტეტები, ტაროს გაშლა პრიორიტეტებზე. რა არის თქვენთვის, აი ეხლა ამ ეტაპზე ყველაზე პრიორიტეტული? რა გინდათ რომ პირველ რიგში განხორციელდეს? პირველ რიგში, აი იმ საკითხში, რომ თავი გზნოთ კარგად. რა არის ეს? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავიწყოთ, მომყევით. პირველი: რა არის ეხლა ამ ეტაპზე თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? მეორე: ერთი წამით. ხო, რა არის ეხლა თქვენთვის ყველაზე მეორე ხარისხოვანი? ესე იგი, რა არის პირველი ხარისხოვანი, რა არის მეორე ხარისხოვანი? რა უნდა გააკეთოთ პირველ რიგში? ეს არის მესამე. და რაზე უნდა თქვათ საერთოდ უარი ეხლა ამ ეტაპზე? ნახოთ, რა უნდა ამოიგდოთ თავიდან, რისთვის არღის ბრძოლა? ხო გესმით? აი რაღაც ესე. პირველი, ესე იგი, რისთვის უნდა იბრძოლოთ, რა არის თქვენთვის პრიორიტეტული? მეორე: რა არის თქვენთვის მეორე ხარისხოვანი? მესამე: რას უნდა დაუთმოთ პირველ რიგში? პირველ რიგში დრო რას უნდა დაუთმოთ, ანუ რაზედაც უნდა დახარჯოთ ენერგია? და მეოთხე: რაზედაც საერთოდ არ უნდა იფიქროთ, მივხვდით ხო? დავიწყოთ. პირველი: რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია თქვენთვის, ნახოთ. აბა შეხედეთ, თქვენთვის მნიშვნელოვანია ეს პიროვნება. ამოვიდა კვერთხების მეფე, მამაკაცი, სასიყვარულო ურთიერთობისთვის. ეს არ არის ქმარი, ეს არ არის სერიოზული ურთიერთობისთვის, ეს არის, აი, რასაც ქვია, მამაკაცი სასიყვარულო ურთიერთობისთვის. პიროვნება, რომელიც არის ცეცხლოვანი ენერგიების მატარებელი, უყვარს ქალი, ქალის პატივისცემა ამავე დროს, უყვარს საჩუქრები, ემოციური ადამიანია, კეთილი ადამიანია. და სხვათაშორის გულუხვი ადამიანია, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ აქვს საშუალება, ფინანსური საშუალება. მეორე: რაც მეორე ხარისხოვანია თქვენთვის დღესდღეობით, ნახოთ. დღესდღეობით თქვენთვის მეორე ხარისხოვანია რწმენა? ეს საერთოდ მეორე ხარისხოვანი კი არა, საერთოდ უკანა პლანზე გაქვთ, მე მგონი, ხო? რწმენა სამყაროს და ღვთის მიმართ. აი ეს არ მომეწონა სხვათაშორის. ნუ ეს თქვენი ნება, თქვენი ცხოვრების სტილია და თქვენი არჩევანია, მაგრამ თუ ადამიანს რამე პრეტენზიები აქვს თავის ბედთან, თავის ცხოვრებასთან, პირველ რიგში უნდა ახსოვდეს სამყაროს არსებობა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამდით სამყაროში და სამყარო არის ჩვენში. და რაც არ უნდა ეცადოთ, ვერ გამოეყოფით თქვენ დიდ სამყაროს, იმიტომ რომ მისი მადლია ჩვენთვის, გესმით? ის სამყარო უზრუნველყოფს ჩვენს მოძრაობას, ჩვენს ლაპარაკს, ჩვენს ბედნიერებას, ჩვენს ყოველ ნაბიჯს. ასე რომ ამაზე უნდა დაფიქრდეთ. ღირს თუ არა სამყაროზე ფიქრი და თქვენი მხრიდან ზურგშექცევა? მესამე: რას უნდა დაუთმოთ პირველ რიგში დრო და ენერგია? რას უნდა დაუთმოთ დრო და ენერგია? ნუ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ტუზის მონეტებია. ნუ ეს არის შემოქმედებითობა, ადამიანის უნარები, სამყაროს მიერ რაღაცა ნიჭი, შეიძლება გაქვთ თქვენ რაღაცა ნიჭი, საქმის კეთების, არ ვიცი, ბიზნესის წარმოების, რაღაცა არის ყოველ შემთხვევაში. აი ამას უნდა დაუთმოთ პირველ რიგში მთელი ენერგია, დრო და ინტერესი, თქვენი ფიქრები. იმიტომ რომ რამდენადაც აქედან მოდის უფრო მეტი ბედნიერება, აქედან მოდის უფრო მეტი შანსები თქვენთვის კარიერული წარმატება და კმაყოფილება. მეოთხე: რაზედაც საერთოდ არ უნდა იფიქროთ, რაზედაც საერთოდ არ უნდა იფიქროთ. ეს არის, იცით რა არის, როგორ რაღაცა, აქ კი ამოვიდა მეშვიდე არკანი, მაგრამ ამას დამატებით სჭირდება. აი ესეთი რაღაცა. კი, თქვენს წარმატებას, აი ამ კარიერულ წარმატებას დააბრკოლებს პირად საკითხებზე გადაჭარბებული ფიქრი, დიდი სიყვარული, ფანატიკურად შეყვარება,
აი ეს დააბრკოლებს. ასე რომ თქვენს წარმატებაზე იფიქრეთ, რაშიც გაქვთ შანსები. მოდით ახლა კიდე დამატებითი შეკითხვები დავსვათ სათითაოდ. აი ამ პიროვნებასთან მაგალითად რა პერსპექტივა გაქვთ? ნახოთ. ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ? სამწუხაროდ პერსპექტივა, ნუ აქ როგორ რაღაცა იცით, გაჩერებულია სიტუაცია, სტაგნაციური მდგომარეობა, მამაკაცი არის, ასე ვთქვათ, ძალიან დასევდიანებული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, არ ვიცით, თქვენი მიზეზია თუ მისი მიზეზია, ყოველ შემთხვევაში ასეა. პერსპექტივა, რაც შეეხება პერსპექტივას, გაჩერებულია ურთიერთობასთან დაკავშირებით. მე მგონი თქვენი მხრიდან უფრო. მეორე, რაც არის სულიერებასთან დაკავშირებით, ეკლესიურობა და სულიერება ვნახოთ. რას მეუნება ამასთან დაკავშირებით? ეკლესიურობა და სულიერება აუცილებლად გჭირდებათ თქვენ. რატომ? იმიტომ რომ მას მოაქვს თქვენთვის მომავლიდან ბედნიერება. თუ თქვენ გახდებით, ნუ ეხლა ვერ გაიძულებთ მე თქვენო დაუშვათ ეკლესიაში მიხვიდეთ და მუხლებზე დაეცეთ და ასე. საერთოდ საუბარი აქ ეკლესიურ, საერთოდ საუბარი რაზეა, მოდით ნახეთ. არ არის ეს აუცილებელი ადამიანი მივიდეს ეკლესიაში. უბრალოდ რწმენაში უნდა იყოთ გესმით. უნდა ირწმუნოთ სამყაროს არსებობა, უნდა ირწმუნოთ აი მისი უზენაესობა, მისი ენერგიები, მისი მადლი. ეს ისეთი ცხადია. ამის უარყოფა არ შეგვიძლია. თუ თქვენ ამას უარყოფთ, მაშინ ჩაიკეტება არხები გესმით. ყველანაირი ფინანსური, ჯერ პირადი საკითხები, ან პირიქით ფინანსური და ასე შემდეგ. ნელ-ნელა ჩაიკეტება ეს არხები. ერთ-ერთი არხი იქნება ჯანმრთელობისაც. მოკლედ ამაზე ღირს დაფიქრება. თქვენი რწმენა ასე შევთანხმდეთ, რომ თქვენი რწმენა უნდა რაღაცნაირად ცოტა გააძლიეროთ და ირწმუნოთ სამყაროს უზენაესი აი ამ მადლისა და მისგან წამოსული ამ ენერგიებისა. რომ თქვენთან მოხდეს ბევრი რაღაცა წმენდა, კარმული წმენდა თუ რა ვიცი, ყველანაირი წმენდა და ეწიოთ ბედნიერებას, მოდით აი ასე ვთქვათ რა, ეწიოთ ბედნიერებას ქართული ენით. რაც შეეხება აი ამას, მესამე არკანი, ნუ ფინანსურად ძლიერი ხართ, ფინანსურად ძლიერი ადამიანი ხართ თქვენ. კიდევ რაღაცა გზები იხსნება თქვენ ცხოვრებაში, ფინანსებში. და მეოთხე არკანი ვნახოთ, ავამატოთ. მეოთხე არკანი ეს არის თქვენს გრძნობებს ერევით რაღაცნაირად, რაც შეეხება ამ პირად ურთიერთობას. გრძნობებში მარცხი არ გიყვართ და ეს ძალიან მომწონს. არაფანატებთ ადამიანს, თუმცა ჰქონდათ გრძნობები და დამოკიდებულება მასზე. იყვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამოძრაო სივრცე არის თქვენს გონებაში და მივესალმები ამას, ეს კარგია. აბა მოდით ნახოთ ახლა საბოლოოდ, შევაჯამოთ როგორ ხედავთ თქვენ მომავალში. როგორ ხედავთ თქვენ მომავალში და ასე დავასრულოთ. როგორ ხედავთ მომავალში, ნახეთ. მომავალი, თქვენი მომავალი არის ძალიან კარგი. მადლი ღვთისა მოდის. აბა როგორ შეიძლება რომ თქვენ არ ირწმუნოთ სამყაროს უზენაესობა, როცა ამხელა მადლი გადმოდის თქვენზე. ხედავთ რა ხდება. ნახეთ კიდევ ათიანის კვერთხები, თქვენი მცდელობა, რაღაცისთვის თქვენ ცდილობთ, რაღაცა მიზანი გაქვთ დასახული, ამას ყველაფერს აღწევთ, მაგრამ ნახეთ, აქ გაითვალისწინეთ ერთი რაღაცა. რაღაცის ხარჯზე ხდება ეს მიღწევა. რაღაცის ხარჯზე, რაღაცა ზარალდება, ან ვიღაცა ზარალდება, ეს გაითვალისწინეთ. თქვენ გეცოდინებათ ეს. ისე რომ როცა თქვენს გზაზე დგახართ და როცა რაღაცის მიღწევა გინდათ, აუცილებლად გახსოვდეთ ისიც. აი ეს ვიღაცა ან რაღაცა, რა ზარალდება. მოლოდინის რეჟიმი ჩანს და აქ ჩანხართ თქვენ. როგორც კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი ეს კიდევ არ არის, ეს ცოტა უფრო ისეთი ემოციური ქალბატონია. მოლოდინის რეჟიმში თქვენ ელოდებით თქვენს პარტნიორს, თქვენს სიყვარულს. ნუ ეს ყველაფერი იქნება ჭეშმარიტი, თქვენი პარტნიორი, ვინც გამოჩნდება აუცილებლად იქნება ინფორმაციები. ნახეთ, როგორი კარგი
კარგი, კარგი ინფორმაციები მოდის და საბოლოოდ ამაზე უკეთეს რას ვინატრებდი? ეს არის სამყაროს შეძენა, სამყაროს თანადგომა თქვენთვის. ყველაფერში, ყველაფერში თქვენს გვერდით არის სამყარო, თქვენი მფარველი ანგელოზები. აბა როგორ შეიძლება რომ არ იწამოთ სამყაროს უზენაესი ძალების არსებობა, ჩემო კარგო? როგორ შეიძლება? სამყარო პირდაპირ ჩანს, აი აქ რომ თქვენს გვერდით არის ყველა საკითხში, ყველაფერში, ყველა განსაცდელში, ყველა ბედნიერებაში თქვენს გვერდით არის. თითეული ცენტიც რომ მოგივიდეთ, მაშინაც უნდა თქვათ მადლობა, ყველაფრისთვის მადლობა, ყოველდღე, ყველაფრისთვის, ყველა სიკეთისთვის უნდა წარმოთქვათ სამყაროს მიმართ მადლობა, მადლიერება. აი ასე, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი ყოფებოდით ტაროს არხზე. რაც შეიძლება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარშემო, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დავთქვათ დრო საათ და თქვენთვის გავშლით ტაროს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.